ბატონო არჩევ მოგესალმებით, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ, მაგრამ მანამდე ვიდრე ჩვენ დავიწყებდეთ საუბარს და მსჯელობას იმის შესახებ, რაც შეეხება ინფლაციას, რაც შეეხება მთლიანი სამომავლო პროდუქტის ზრდას, რაც შეეხება მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს, უმშევრობას და ასე შემდეგ, ერთი განცხადება მინდა გავაკეთო. მინდა მივმართო ყველას ის ციფრები, რომელიც კორონავირუსის გავრცელებას და პანდემიის დღევანდელ მდგომარეობას ასახავს. ყველა იმ მსჯელობას, რომელიც დღეს ჩვენ უნდა გავმართოთ, ყველა ციფრებს, ყველა პროგნოზებს არაფრად არ აგდებს და ჩვენ ყველა მერთობლივად თითოეულმა მოქალაქემ თავის თავზე უნდა აიღოს პასუხისგებლობა საზოგადოება მთლიანად. რა თქმა უნდა, აქვე მე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ გვაქვს კანონი საზოგადოებრივი ჯანდაცვის შესახებ, რომელიც მთავრობამ და ხელისუფლებამ კიდევ უფრო ქმედითად და აქტიურად უნდა გაატაროს. ჩვენ ვართ აბსოლუტურად არაპროგნოზირებადი მსოფლიოს, ანუ მომავლის წინაშე, ეკონომიკური თვალსაზრისით და თითოეული ჩვენთაგანის პასუხისგებლობა და ვალდებულება ის, რომ მომავალი კიდევ უფრო გარკვეული და ნათელი იყოს. ამის ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე მთავარი გზაც რაზე გადის, იმუნიზაციაზე გადის და კიდევ ერთხელ მინდა მოგიწოდოთ, რომ მაშინ, როდესაც იმუნიზაციის ციფრი ყოველდღიური იმაზე ნაკლებია, ვიდრე ინფიცირების ციფრი, ჩვენ არ შეგვიძლია კონდეს უფრო ოპტიმიストური პროგნოზი, ვიდრე შეგვიძლია რომ დღეს გავაკეთოთ. მაპატიეთ, რომ ასე დავიწყე და შესავალი გავაკეთე, მაგრამ მნიშვნელოვანია ეს ციფრები, იმიტომ რომ ეკონომიკა, რამდენადაც არ უნდა ვთქვა, დღეს ჯანდაცვის მძევალია. და სანამ არ გავცემთ პასუხს პანდემიას, მანამდე ძალიან რთული იქნება ეკონომიკურ გამოწვევებზე პასუხის გაცემა. ბატონო არჩევ, მიუბრუნდეთ ჩვენს ძირითად და მთავარ თემას, ინფლაცია, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, პრობლემა არის. ჩვენ უკვე ორნიშნალი ინფლაციაზე ვართ და ყველაზე მაღალი ინფლაცია გვაქვს ბოლო 10 წლის განმავლობაში. რა თქმა უნდა, ამაზე მოქმედებს როგორც ენდოგენური ფაქტორები, შიდა ეკონომიკური ფაქტორები, ასევე ეგზოგენური ფაქტორები და ის განაცხადი, რომელიც თქვენს მიერ, ბანკის მიერ იქნა გამოქვეყნებული ოქტომბერში, რომელიც მონეტარულ პოლიტიკას ეხება და რომელიც მოიცავს ინფლაციის მაჩვენებელს მონეტარულ პოლიტიკას და მთლიანი სამომავლო პროდუქტის ზრდის, აქ იყო ფაქტორები დასახელებული და გვინდა აქ ძალიან მაღალ პროფესიონალურად არის სამეცნიერო ენაზე არის ახსნილი და მინდა რომ ჩვენი მაყურებლისათვის კიდევ უფრო დეტალურად და უფრო ასე ვთქვათ ადვილ და გასაგებ ენაზე ახსნათ, რის გამო გვაქვს ჩვენ 12.3% ორნიშნა ინფლაცია ბოლო თვეების განმავლობაში. მადლობთ. პირველ რიგში უერთდები იმ სულისკვეთებას, რომ ეკონომიკის პრობლემები ახლა ჯანდაცვის სექტორზე გადის, არა მარტო საქართველოში, მსოფლიოში ყველგან და იმ პანდემიის გამოძახილი არის მნიშვნელოვანწილად ის მაღალი ინფლაცია, რომელიც დღეს საქართველოში არის და ასევე არის მსოფლიოში. ფაქტორები რო ჩამორთვალოთ, ჩვენ ხშირად ვაცალკევებთ ეგრეთ წოდებულ გარე ფაქტორებს და ასევე შიდა ფაქტორებს. და რატომ? იმიტომ რომ ამაზე რეაგირება განსხვავებული არის და ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ ბიზნესმა და მოსახლეობამ იცოდეს ამ 12.8% ინფლაციაში, რომელი რისი გავლენა რამდენად დიდი არის, რომ შესაბამისად თავიათი გადაწყვეტილებებიც დაგეგმონ. კონკრეტულად თუ ინფლაცია გამოწვეული არის საგარეო ფაქტორებით, ეს არ არის მოთხოვნი და გამომდინარე, მაშინ რომელიმე პროდუქციის ფასის ზრდა შეიძლება შემოსავლების ზრდას არ იწვევდეს და უკუ შედეგი მივიღოთ. ანუ თუ რაღაცა პროდუქტი გაძვირდა, თუნდაც ნავთობი ან სოფლიო ბაზარზე ყვების პროდუქტები და ამის გამო ჩვენ მაღალი ინფლაცია გვაქვს, მე თუ ჩემ პროდუქციას, რომელიც ამასთან არის დაკავშირებული, გავაძვირებ, ამითი მე შეიძლება პირიქით ზარალზე გავიდე. ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორები, ჩვენ როდესაც ვაკეთებთ ამის განსხვავებას. კონკრეტულად 12.8-ზე რო გადავიდეთ, ასევე აღნიშნული იყო, რომ წლის ბოლოს და მომავალ წლის დასაწყისში შეიძლება ეს ინფლაციის მაჩვენებელი კიდევ უფრო გაიზარდოს. მათ შორის ამ ერთჯერადი ფაქტორების გამო და უკვე ინფლაციიდან, როდესაც ჩვენ ეს ერთჯერადი ფაქტორები გაივლის წლიური ინფლაციის მაჩვენებლიდან, მე რომ დავინახოთ ინფლაციის მაჩვენებლის შემცირება და ეს არის ხა ჩვენი მთავარი გამოწვევა, რომ ამ ერთჯერადი ფაქტორების შემდგომ უკვე ინფლაცია შემცირდეს, რომელიც ჩვენი პროგნოზით მეორე კვარტლიდან უნდა უკვე გამოჩნდეს სტატისტიკაში. აქ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, თქვენ ორი მხარე აქვს, ხო? ერთი მიწოდების ფაქტორებია,
მიწოდების ფაქტორებს ჩვენ აღვნიშნავთ, რომ ეს არის მსოფლიო ბაზარზე ფასების ზრდა და პრაქტიკულად ბოლო ათწლეულის განმავლობაში ყველაზე მაღალი ფასები გვაქვს. ეს არის ლოგისტიკური ჯაჭვების რღვევა და პრაქტიკულად კატასტროფულად გაზრდილი სატრანსპორტო ხარჯები. სხვა შორის ჩვენ მაგ საკითხსაც ვაკვირდებით და პროგნოზი არის ისეთი, რომ რა თქმა უნდა არ შეიძლება ვისაუბროთ პანდემიანდელი დონეზე დაბრუნებაზე, მაგრამ პერსპექტივა იმისი გვაქვს, რომ ეს ფასებიც ასევე უნდა შემცირდეს. და მესამე ეგრეთ წოდებული ეგზოგენური ფაქტორი, რომელიც აქ მიწოდების ფაქტორებშია, თქვენ აღნიშნეთ, რომ ეროვნული ბანკის ამანგარიში არის წარმოდგენილი, რომ მნიშვნელოვანი ზეგავლენა მოახდინა ასევე აგროსასურსათო პროდუქტების ექსპორტის ზრდამ, რამაც შესაძლოა ადგილობრივ ბაზარზე მიწოდების, ასე ვთქვათ, გარკვეული დეფიციტი გამოიწვია. იმავდროულად ამ ანგარიში აღნიშნულია, რომ მოთხოვნის მხარე დეფლაციურ ზეწო, ანუ არა ინფლაციაზე საწინააღმდეგო მოქმედებას განაგრძობს. რამდენად სწორი არის, ასე ვთქვათ, ეს ანგარი, რადგანაც გიწერია თქვენი აზრით, ეს სწორია, მაგრამ რამდენად ობიექტურად ასახავს ეს რეალობას, იმიტომ რომ მეორე და მესამე კვარტალში ადგილობრივი მოთხოვნა საკმარისად გაზრდილი იყო და მაშინ, როდესაც აგროსასურსათო პროდუქტების ექსპორტზე გვა გარეთ საუბარი, რომელმაც მიწოდება შეამცირა და აქეთკენ გაიზარდა პირიქით მოთხოვნა, შესაძლოა ტურიზმი ისე არ არის გაზრდილი, მაგრამ 20-20-თან შედარებით მნიშვნელოვანი ზრდა გვაქვს და თუ არ ვცდები 50%-იან ნიშნულზე ვართ 2019 წელთან შედარებით. რატომ არ შეიძლება, რომ მოთხოვნა ყოფილიყო ერთ-ერთი ფაქტორი, რომელიც ინფლაციაზე ზემოქმედებას ახდენდა? დიახ, კარგი შეკითხვა არის. ჩვენ როცა ვსაუბრობთ მოთხოვნაზე, ვსაუბრობთ შიდა მოთხოვნაზე და საგარეო მოთხოვნაზე. შიგა მოთხოვნა არის გაძლიერებული, ჩვენ ბიუჯეტის დეფიციტი წელს გვაქვს 7%-ის ფარგლებში, ასევე დაკრედიტება საფას 15%-ით იზრდება. ანუ შიდა მოთხოვნა არის საკმაოდ ძლიერი, ამაში გეთანხმებით. თუმცა თუ შევაჯამებთ იგივე ადგილობრივ პროდუქციას, ტურისტიც მოიხმარდა, ხო? თუ შევაჯამებთ შიდა და გარე მოთხოვნას ერთად, მისი გავლენა ინფლაციაზე არის დაბალი. თუმცა ამ პირობებში, როდესაც ჩვენ გვაქვს ძალიან ძლიერი სხვა ფაქტორები, მიწოდების ფაქტორები, ზოგ შემთხვევაში იმისათვის, რომ მან არ გამოიწვიოს ინფლაციის მოლოდინების ზრდა, მნიშვნელოვანია, რომ მოთხოვნას უარყოფითი გავლენა ჰქონდეს, რაც იყო, თქვათ, 2020 წლის განმავლობაში, რაც აბალანსებდა მიწოდების ფაქტორებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვაკვირდებით პროცესებს და თუ დავინახეთ იმის საჭიროება, რომ კიდევ უფრო უნდა შეიზღუდოს მოთხოვნა, ჩვენ გარკვეულ გამკაცრების ნაბიჯებსაც გადავდგავთ. თუმცა ჩვენ ახლა როცა ვსაუბრობთ მომავალი წლის დინამიკაზე, მომავალ წელს ფისკალური პოლიტიკის კუთხით არის კონსოლიდაცია დაგეგმილი, ბიუჯეტის დეფიციტი ჩამოვა 4.4%-ამდე და ასევე ჩვენ გარკვეული პერიოდის განმავლობაში შევინარჩუნებთ გამკაცრებულ პოლიტიკას, რამაც ჯამურად ხელი უნდა შეუწყოს, რომ შიდა მოთხოვნა იყოს ოთოკილი. ამ დროს თუ საგარეო მოთხოვნა გაძლიერდება, ჯამურად შიდა და საგარეო მოთხოვნის კომბინაციამ ხელი უნდა შეუწყოს იმას, რომ ინფლაცია იყოს მიზნობრივთან ახლოს, იმის პარალელურად, რომ ეს მიწოდების საგარეო ფაქტორები იმედია, რომ გაივლის. საგარეო ფაქტორებზე თქვენ აღნიშნეთ რამდენიმე ფაქტორი, ის რომ სასაქონლო ბაზრებზე ფასი დღეს არის, პიკს არ მიუღწევია 2011-ში, რაც იყო, მაგრამ ზოგიერთ პროდუქციაზე მიაღწია და გადააჭარბა, მაგრამ ჯამურად დაახლოებით 2011 წლის დონეზე. ასევე განსხვავებით 2011-ისა, ტრანსპორტირება ძალიან არის გაძვირებული, 4-ჯერ და 5-ჯერ. ხო, იმ შემთხვევაში თუ იყო მხოლოდ პროდუქტების გაზრდა და ლოგისტიკის გაზრდა, არ იყო, დიახ. რომელიც დროებითი უნდა იყოს, ჩვენ რა ინფორმაციაც გვაქვს, ეს დროებითი ამდე ხანი გაგრძელდება, არ ვიცით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც პერიოდის პერი ამ ლოგისტიკულმა პრობლემებმა უნდა გაიაროს, იმიტომ რომ დაგროვილი მოთხოვნები იყო, უცებ აღდგა საზღვაო გადაზიდვები და ამან გამოიწვია პრობლემები პორტებში, კონტეინერებში და გაძვირდა 4-ჯერ და 5-ჯერ, რაც უპრეცედენტო თანხებზე არის გაზრდილი ტრანსპორტირება. მაგრამ ამას რაღაცნაირად ბიზნესიც ნენელა მოერგება, როგორც ჩვენთან, ისევე მოერგება იმის ხარჯზე, რომ სწორედ მაგაშია საქმე, რომ მოერგება სწორედ იმის ხარჯზე, რომ რეალურად ან საკუთარი მოგების შემცირებაზე უნდა იფიქროს, ან და იმისაც, რომ გადარჩეს, მაშინ ფასების გაზრდასკენ უნდა წავიდეს. აი, რაღაცა სხვაგან ფული არ არის. კიდე, ნუ სხვა მომენტიც არის, თქვათ, გარკვეული პროდუქციის იმპორტის გადადება, იმიტომ რომ ცა იცის, რომ ეს დროებითია. მარტო ჩვენზე არ ვლაპარაკოთ, ახლა თქვენ სოფლიოში. ხო, სოფლიოში საუბრობთ.
ხდება, რადგან ეს ლოგისტიკური ხარჯები უნდა დაუბრუნოს ტრანსპორტის წელს, არა მნიშვნელოვნად გაიზარდა. ერთი მნიშვნელოვანი კითხვა, რომელიც მომავლიდან არის, თქვენ აქ აღნიშნეთ, რომ თქვენ ელოდებით უფრო მეტად შესაძლოა მოხდეს ინფლაციის მაჩვენებლის ზრდა წლის ბოლოს და პირველ კვარტალში, მაგრამ მეორე კვარტალში დაუბრუნდება და ამ საკითხს დაუბრუნდებით. აქცევე აღნიშნეთ, რომ შიდა მოთხოვნა ჯამურად, ანუ ჯამურად მოთხოვნა, როგორც საგარეო ისე შიდა, არ ახდენდა ზეწოლას ინფლაციაზე, პირიქით, რაღაც გარკვეული პერიოდი 20-20 ეს უარყოფითადაც კი მოქმედებდა და ეხა თითქმის ნული სტოლია, თუმცა აქვე მომავალზე როცა არის პროგნოზი, მაღალი შიდა მოთხოვნა არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარ განმაპირობებელ ფაქტორად, სხვა შეიძლება აქვე მინდა ვთქვა, რომ ეროვნული ბანკი მიიჩნევს, რომ პანდემიის გახანგრძლივება მოთხოვნის შიდა მაღალში და მოთხოვნასთან ერთად არის ყველაზე მთავარი და ყველაზე განმაპირობებელი ფაქტორი ინფლაციის ზრდის. თუნდაც ამ კუთხით ის რითაც დავიწყეთ ხო ჩვენ დღეს საუბარი. მაღალი შიდა მოთხოვნის არსებობის პირობებში, რომელიც უკვე თქვენს მიერ არის მიჩნეული როგორც ინფლაციის, ვთქვათ, ზეწოლის ერთ-ერთი ყველაზე განმაპირობებელი ფაქტორი, აქ სხვა ფაქტორებიც არის ჩამოთვლილი. უნდა ველოდოთ თუ არა ჩვენ მონეტარული პოლიტიკის გამკაცრებას იმისათვის, რომ ის პროგნოზი, რაც ეროვნულმა ბანკმა გააკეთა, იქნეს მიღწეული. დიახ, ჩვენ წელიწადში 8-ჯერ ვიკრიბებით, რომ გადავხედოთ ჩვენ გადაწყვეტილებებს იმ მომენტში არსებული ინფორმაციაზე დაბნობით. წინა შეხვედრისას ჩვენ ჩავთვალეთ, რომ არსებული გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა ამისთვის საკმარისი არის. ერთი არის პოლიტიკის გამკაცრება და მეორე არის გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკის დიდი ხნის განმავლობაში შენარჩუნება. ხო, ორივეს დაახლოებით ერთნაირი გავლენა აქვს. მაგრამ ჩვენ როცა შევხვდებით შემდეგი შეხვედრა გვაქვს 8 დეკემბერს, იქ უკვე შევაფასებთ სხვადასხვა ფაქტორებს, მათ შორის როგორ ვითარდება შიდა მოთხოვნა, როგორი გვაქვს ინფლაციის მოლოდინები და შესაბამისად თუ საჭიროება იქნება. ყოველ შემთხვევაში ეროვნული ბანკი არ გამორიცხავს იმას, რომ ამის აუცილებლობის შემთხვევაში შეიძლება მონეტარული პოლიტიკის გადახედვა გაზრდის თვალსაზრისით. ბატონო, შეგვიძლია ვთქვა, რომ უახლოეს, აი ახლო პერიოდში შერბილება შეგვიძლია დიდი ალბათობით გამოვიდეს. ვთქვა, რომ არ იქნება. მე ვამბობ შემდეგი რამოდენიმე თვის განმავლობაში არ ვარაგობთ. წესით 2022 წლის მეორე ნახევრიდან ჩვენ ამ საშუალება უნდა მოგვეცეს. ხო, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ინფლაცია ქვემო ჩამო. თქვენ რამდენჯერმე ახსენეთ სიტყვა მოლოდინები? და ეს მოლოდინები ბოლო პერიოდის განმავლობაში ძალიან ხშირია და ასე ვთქვათ, არ ექვემდებარება მათემატიკურ გაანგარიშებას, არ ექვემდებარება. ხაცას, იმიტომ რომ ეს ადამიანისეული ფაქტორია ფაქტიურად, თუ როგორ რეაგირებენ ეკონომიკური აგენტები მიმდინარე მოვლენებზე. თქვენ ამ აგარიშიათ წერია და კიდე ერთხელ გავემეორებ, რამდენჯერმე ახსენეთ ინფლაციის არსებულ დონეში, არსებულ მაჩვენებელში. თქვენი აზრით რამდენია წილი იმის, რასაც ინფლაციური მოლოდინი ჰქვია? მოლოდინები, რომელიც გააჩნია, იმიტომ რომ ესეც ერთგვარი წნეხია. ჩვენ გვახვიცით მოლოდინები კურსთან დაკავშირებით და ამასაც მიუბრუნდებით, მაგრამ წილი რამდენია ინფლაციის არსებულ დონეში, ის რაც თქვა აქ, ორნიშნა მოლოდინები. ჩვენ გვაქვს ინფლაციის მოლოდინების გამოკვლევა და ასევე ჩვენი ინფლაციის მოდელიც ითვალისწინებს ინფლაციის მოლოდინის დასვას, თუმცა სწორად აღნიშნეთ, რომ ეს მოლოდინების შეფასება ძალიან რთული არის, მაგრამ ჩვენ ინფლაციაში დაახლოებით 4-5 პროცენტული პუნქტი შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოლოდინებთან არის დაკავშირებული. ეს მოლოდინები აისახება სხვადასხვა არხით, მათ შორის ერთ-ერთი არხი არის ასევე კურსი, როდესაც წარმოებელი, რომელსაც შეიძლება სავალუტო კურსთან ან არა აქვს უცხოური ვალუტის სესხი, მაგრამ მაინც აძვირებს თავის პროდუქციას, ერთი ეს და მეორე, როდესაც აქვს თქვათ იმპორტიორი ან ვისაც უცხოური ვალუტის სესხი აქვს, მიმდინარეზე ცოტა უფრო მაღალ კურს ითვალისწინებს თავისი დაგემის დროს. გეთახვებით, ბიზნესზე გავოდი, რომ მეც ბიზნეს წარმოადგენელი ვარ და ასე ვთქვათ, თავის დაგემის, რა თქმა უნდა, გეთახვებით, კი ბატონო. ასევე ბოდი შეც დავამატებ, ასევე მოლოდინები აისახება ხელფასებზეც, რომელიც არის ვთქვათ ინფლაციის ფუნდამენტური ასე ვთქვათ გამომწვევი. თუმცა ჩვენ რასაც ვაკვირდებით, ხელფასების ზრდა რა თქმა უნდა ხდება, თუმცა მისი ზრდა ბოლო პერიოდში უფრო ნაკლებია ვიდრე პროდუქტიულობის და შესაბამის ხელფასების ზრდიდან. ჩვენ ინფლაციაზე ზეწოლას ვერ ხედავთ.
კი, გეთახმებით, თუმცა ეს ალბათ იმითაც უნდა იყოს განპირობებული, თუმცა ხელფასის წილი ერთეულ პროდუქტში არის გაზრდილი, იქიდან გამომდინარე, რომ წარმოება შედარებით უფრო მეტად დაეცა, ვიდრე ხელფასების დაეცა და ასევე იმ თვალსაზრისით, რომ ბიზნესმა ძალიან მაღალი სოციალური პასუხისგებლობა გამოიჩინა და პრაქტიკულად 80%-მა არ მოახდინა საკუთარი თანამშრომლების შემცირება. თუ ეს არ იყო გამოწვეული იმითი, რომ ზოგადად მოთხოვნა არ არსებობდა, იგივე მაგალითად, როგორც ეს ტურიზმის სექტორში მოხდა. ერთი მნიშვნელოვანი მომენტი ჩვენ აქ ხშირად აღვნიშნავთ ხოლმე და ეროვნული ბანკი ყოველთვის ამ პოზიციაზე არის, რომ კურსის ცვლილება არ იწვევს ინფლაციას. თუმცა ჩვენ დღეს ვართ იმ მდგომარეობაში, როდესაც კურსის ცვლილების მოლოდინი შესაძლებელი არის გადაითარგმნოს ასევე ინფლაციის მოლოდინში. რეალისტები ვიყოთ, მოლოდინები იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნების შემდეგ შეიძლება კურსი იყოს არასტაბილური, შეიძლება კურსი, ტერმინოლოგია რო ვიხმაროთ, გაფუჭდეს. ეს მოლოდინები იყო თუ არა თქვენი აზრით მნიშვნელოვნად ასევე განივთებული ინფლაციურ მოლოდინებში და მე მესმის, რომ პროგნოზი ამ შემთხვევაში არ ხდება, მაგრამ თუნდაც იმ ობიექტური გარემოებიდან გამომდინარე, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, რომ კურსმა შეიძლება ზეგავლენა ინფლაციაზე მოახდინოს, ხოლო ჩვენი მთავარი ამოცანა მოცემულ ეტაპზე ინფლაციის მოწოკვა და ასე ვთქვათ შეჩერება არის, ამ კუთხით რა ფრთხილი პროგნოზის გაკეთება შეგვიძლია. კი ბატონო, პირველ რიგში ვთქვათ, რომ ეროვნული ბანკი ამბობს, რომ კურსი ყოველთვის არ ახდენს გავლენას ინფლაციაზე და ამიტომ უნდა განსაზღვროთ, რომელ კურსზე საუბრობთ. ერთი არის ნომინალური ეფექტური გასვლითი კურსი, ანუ ჩვენი და ჩვენი სავაჭრო პარტნიორი ქვეყნების გასვლითი კურსის, ვთქვათ, შეწონილი საშუალო. თუ რომელსაც ჩვენ სხვა ჩვენ სტაბილოზე ვერ ხედავთ ხოლმე, ანუ მომხმარებელი ვერ ხედავთ. სტაბილოზე ვერ ხედავთ, თუმცა ის გადაითარგმნება. რა თქმა უნდა, ის მომოში იმპორტირებული პროდუქციის ფასებში და შემდეგ გავლენას ახდენს ინფლაციას. ანუ ერთი გავლენა არის იმპორტირებული პროდუქციის ფასებიდან მომდინარე. და ჩვენ შემთხვევაში იმპორტირებული პროდუქციის ინფლაცია დაახლოებით 2-ჯერ მეტი არის ვიდრე ადგილობრივის. რაც ასევე ამ შემთხვევაში ადგილობრივი წარმოებლისთვის გარკვეული შესაძლებლობაც არის, რომ მეტი კონკურენცია გაუწიოს, რაც ზრდის დასაქმებას, ხელს უწყობს ასევე კურსის გაუმჯობესებას. და მეორე მნიშვნელოვანი მომენტი კურსთან დაკავშირებული არის დოლარიზებული სესხებიდან. ანუ თუ ადგილობრივ წარმოებას მათ შორის აქვს უცხოური ვალუტის სესხი, უკვე ლარი დოლართან, ლარი ევროსთან კურსის ცვლილება უძურებს მას წარმოებას და მე ის ცდილობს, რომ ეს გადაიტანოს ფასში. დოლარიზებული სესხების გავლენა მნიშვნელოვანი არის მე უკვე სტაბილურ ეკონომიკის სტაბილურ ზრდაზე. სხვათა შორის მასში კურსის გაუფასურებაზე და ასე შემდეგ. კი ბატონო, როგორ უყურებს ეროვნული ბანკი იმას, რომ მაშინ დოლარის სესხები ზრდის ტემპი არის მნიშვნელოვნად უფრო სწრაფი ბოლო პერიოდის განმავლობაში ვიდრე ლარის სესხები? ანუ ლარის ხომ არ იყო ეს გამოწვეული იმითი, რომ გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკა იყო და მომხმარებელმა და იგივე ეკონომიკურმა აგენტებმა არჩიეს დოლარში წასვლა, მათ შორის საკურსო მოლოდინებიდან გამომდინარე. დიახ. ლარის სესხების ზრდა არის ზრდის წლიური ტემპი არის უფრო მაღალი ვიდრე დოლარის, თუმცა დოლარის სესხები დაჩქარდა ბოლო პერიოდში, ხო? ანუ დავაზუსტოთ. ბოლო პერიოდში ტემპი დაჩქარდა და ამას ჩვენ ვაკვირდებით, თუ დავინახეთ იქიდან რისკი, ამაზე ჩვენი რაც შესაძლებელი ბევრი ინსტრუმენტი ხარ გვაქვს, იმითი ვიმოქმედოთ. სწორად თქვით თქვენ, რომ როდესაც ჩვენ მონეტარული პოლიტიკა გავანკაცრეთ, ამან დამატებითი мотиваცია გააჩინა, რომ უცხოურ ვალუტაში სესხი აიღოთ. თუმცა თუ კურსის გაუფასურების მოლოდინი აქვს ვინმეს, მაშინ რა თქმა უნდა უცხოურ ვალუტაში სესხი არ უნდა იყოს. ამ ეს ერთმანეთსაც აბალანსებს, იმიტომ რომ თუ მე გაუფასურებას მოველი, შესაბამისად უცხოურ ვალუტაში ჩემი მომსახურების ხარჯი არა მარტო 100%-ზე განაგვეთი, არამედ ის გაუფასურების პრემიუმიც და ასე უნდა შევხედოთ. დეპოზიტების მხარეს თუ შევხედავთ, ლარით დეპოზიტები არის 12%-ის ფარგლებში და უცხო ვალუტის დეპოზიტები არის 1%-ზე ნაკლები, შესაბამისად დიფერენცია არის საკმაოდ მაღალი და ამჟამად ძალიან, ვთქვათ, მიმზიდველი არის ლარის დეპოზიტი დოლარის დეპოზიტთან შედარებით. სესხების შემთხვევაში სხვაობა გაცილებით ნაკლები არის, მაგრამ უცხოური ვალუტის სესხის აღების დროს აუცილებლად ყოველთვის უნდა გავითვალისწინოთ ის შესაძლო რისკები და ხარჯები, რაც ექნება მეწარმეს, ან იპოთეკური სესხის შემთხვევაში გასაკუთრებით თუ 15-20 წლიან სესხს იღებს, აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული კურსის შესაძლო მოძრაობა, რომელმაც
შევა ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემები შეუქმნას და ერთ ამ თემასთან ჩვენ რასაც უყურებთ ახლა უცხოური ვალუტის დენომინირებულ სესხებში რესტრუქტურიზაციები არის დაახლოებით 30% და აქედან ჩანს ამ პრობლემის მასშტაბი. სხვა შორის მაგ საკითხთან დაკავშირებით, როდესაც წელი დაიხურება და როდესაც რესტრუქტურიზაციების პერიოდი იქნება ამოწურული, მე იქნება საინტერესო გადავხედოთ რეალურად რა ზეგავლენა, რა უარყოფით ზეგავლენა გამოიწვია სასესხო პორტფელის სიჯანსაღეზე პანდემიამ. ეს ცალკე საუბრის თემა. ეხა ერთი ფუნდამენტური კითხვა. აი ისე, ოღონდ არ ჩათვალოთ, რომ ამ შემთხვევაში როგორც ოპონენტის მხრიდან, უბრალოდ მაინტერესებს იმ ადამიანის, რომელიც სპეციალისტია, პროფესიონალია და გარდა ამისა მართავს პოლიტიკას, რასაც ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებლის პოლიტიკა ჰქვია, რომელიც უმრავლეს ქვეყანაში არის ახლა გავრცელებული. ეს მოსაზრება არის და თქვენ ახლა დაადასტურეთ კიდევაც, რომ ქვეყნები, რომელიც ძირითადად იმპორტის, ასე ვთქვათ, იმპორტ დამოკიდებული ქვეყნები არიან, იქ მიზნობრივი მაჩვენებლის, ინფლაციის მიზნობრივი მაჩვენებლის პოლიტიკის გატარება არაეფექტურია, ან ყოველ შემთხვევაში შესაძლებელია რაღაცა გარკვეული კომბინირებული მაჩვენებლის შემოტანა, რომელიც პირველ რიგში გაითვალისწინებს სწორედ იმპორტის ინფლაციას. თქვენ აღნიშნეთ კიდევაც, რომ ჩვენთან ახლა ინფლაციის წილი დაახლოებით ორჯერ მეტია იმპორტირებულში, ვიდრე ადგილობრივში. ასეთ შემთხვევაში ხომ არ იქნებოდა უპრიანი და სწორი იგივე თუნდაც კონსულტაციებით საავალუტო ფონდთან, რომელიც ძირითადად მნიშვნელოვან წილად ჩვენთან ეკონომიკური პოლიტიკის განსაზღვრელია? ხომ არ შეიძლებოდა, რომ ამ მაჩვენებლის მიზნობრიობაც გაგვეთვალისწინებინა და მასზე დაყრდნობით მიგვეღო ეკონომიკური პოლიტიკის გადაწყვეტილებები, რიგი გადაწყვეტილებების ხო? ანუ სამწუხაროდ ეს შეუძლებელია მცირე ზომის ღია ეკონომიკის მქონე ქვეყნისათვის. ჩვენი იმპორტი არის დაახლოებით 9 მილიარდი დოლარი. თუ იმპორტი უფრო სწრაფად იზრდება, ვიდრე ჩვენი შემოსავლები, შესაბამისად ეს ვალუტა საერთოდ უნდა დაფინანსდეს. იმპორტის 20% ზედმეტად ზრდა არის თითქმის 2 მილიარდი დოლარი. შესაბამისად შეუძლებელია ამის სხვა წყაროებით დაფინანსება, ხო? ამისი ერთ-ერთი იმპორტი რო იზრდებოდეს ისე, როგორც ეს არის მდგრადი, ამის ერთ-ერთი მაკროექტირებელი არის კურსი. თუ იმპორტი ძალიან სწრაფად გვეზნება, ეს კურსის გაუფასურებაში გადადის, ძვირდება იმპორტი ადგილობრივ წარმოებასთან ერთად და ხდება კორექტირება. ჩვენ ხლა ეს დიდი კორექტირებები ამჟამად არ გვაქვს, იმიტომ რომ ეს პანდემიასთან დაკავშირებული ცვლილებები იყო, მაგრამ 2014-2015 წლებში ეს იყო ძალიან ცალსახა, იქ უკვე რეალური მაჩვენებლები გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენი იმპორტის და ექსპორტის რეალური მონაცემები ცოტა გვიან გვაქვს ხოლმე. 2014-2015 ამის კარგი მაგალითი იყო, როგორ მოხდა კურსით იმპორტის დაკორექტირება. იმიტომ რომ სხვა ქვეყანამ უნდა მოიხმაროს იმდენი, რამდენი ფული აქვს, ხო? რაღაცა პერიოდში ჩვენ წელს გარკვეული სესხები ავიღეთ, მაგრამ ეს მუდმივად ვერ გაგრძელდება. სესხის ზღვარიც საკმაოდ მაღალი იყოს. ან ეკონომიკა უნდა განვავითაროთ და ეკონომიკა უნდა იყოს წარმოებლური და შესაბამისად შევძლო ჩვენი ადგილობრივი. კი ბატონო, მათ შორის ინფლაციის ტარგეტირებაზე გადასვლა სხვა ქვეყნებში და მათ შორის ჩვენთანაც ამცირებს იმპორტზე დამოკიდებულებას და მათ შორის იმპორტის ფასების გავლენას და კურსის გავლენას ინფლაციაზე. და ჩვენ ახლა ამ პროცესში ვართ, თუმცა რა თქმა უნდა, გარდამავალ პერიოდში ვართ. ასეთი შოკები კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ მნიშვნელოვანია, რომ ის პრობლემები, რაც გვაქვს, სტრუქტურული პრობლემები მოგვარდეს, რომ უფრო ნაკლები გავლენა ქონდეს საგარეო შოკს ჩვენზე, მათ შორის ერთ-ერთი მსხვილი, რა თქმა უნდა, არის დოლარიზაცია და ის ნაბიჯები, რაც ჩვენ წინა წლებში გადავდგით, დაგვეხმარა, რომ ყველა შეფასები დაგვეხმარა, რომ ეს კრიზისი თუ პანდემია, რომელიც შეიძლება ჯერ არ დასრულებულა, უფრო ნაკლები დანაკარგებით, ნაკლები პრობლემებით გაგვევლო, ვიდრე სხვა შემთხვევებში იქნებოდა. თუმცა მადლობა, მადლობა პასუხისთვის. თუმცა ეს საკითხი მუსირებს, ეს საკითხი არსებობს და აკადემიური წრეების განხილვის თემაა და მუდმივი დისკუსიის თემაა აღნიშნული პოლიტიკის გატარება. და ბოლო საკითხი, ბოლო კითხვა ჩვენ დროს იწურება, მე მინდა რომ მთლიან სამომავლო პროდუქტთან დაკავშირებით ის პროგნოზები, რომელიც არის და რომელიც მე არ მახსენდება ბოლო პერიოდი, როდესაც ეროვნულ ბანკს ქონოდა ორნიშნა წლიური, ორნიშნა სამომავლო პროდუქტის ზრდის, ასე ვთქვათ, პროგნოზი, რაც ძალიან კარგია და ძალიან დამაიმედებელია. უფრო მეტიც, ეს არის ბაზისური პროგნოზი 10%-ის ფარგლებში, თუმცა არსებობს კიდევ ერთი პროგნოზი, რომელიც 11.5%-ს გულისხმობს.
რამდენად რა ფაქტორებმა შეიძლება მოახდინოს ზეგავლენა იმისაც, რომ ჩვენ ეს ორნიშნა ციფრი არ დავაფიქსიროთ, ვერ მოახერხოთ ამის დაფიქსირება, ეს ერთი და მეორე 20-22-ში ხომ არ ფიქრობთ, რომ ერთი ალბათ იქნება მიმდინარე წლის მაღალი საბაზისო ეფექტი, რა თქმა უნდა, მაგრამ ხომ არ ფიქრობთ, რომ კონსერვატიულია თქვენი შეფასება 5% ასდასთან შედარებით. მაშინ იმ ფონზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ყველა სხვა მაკროეკონომიკური ფუნდამენტური პარამეტრი უნდა დაუბრუნდეს თავის დონეს და იგივე თუნდაც ინფლაციის თვალსაზრისით ჩვენ უნდა გქონდეს დადებითი. წლევანდელ წელს რო გადავხედოთ, მეორე კვარტალი იყო განსაკუთრებით გამორჩეული, რაღაც თითქმის 30%-ამდე იყო ეკონომიკური ზრდა. ყველმაც გადააჭარბა არა მარტო 20-იოც, არამედ 29-ს. რისი გავლენა ეხლანდელ პროგნოზში, რა თქმა უნდა, არის, თუმცა მსგავსი ზრდა ბუნებრივია ვეგაგრძელდება. ამიტომ მეორე კვარტლის, მეორე მესამე კვარტლის შედეგებზე ჩვენ არ უნდა გავთვალოთ მომავალ წლის პროგნოზები, მათ შორის ბიზნესმაც. ახლა თუ მაშინ დიდი გაყიდვები ქონდა, ეს არნიშნავს, რომ ეს გაგრძელება, იმიტომ რომ მაშინ იყო დაგროვილი. უკაცრავად ჩაგეწევით, თუმცა აი ნახეთ რა, სექტემბერი გასულ წელს იყო ჩვენთან შედარებით კარგი და უკეთესი მაჩვენებელი. მიუხედავად ამისა და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამ ზრდამ დაიწია 6.9%, ანუ თითქმის 7% ვაჩვენეთ, ანუ მიუხედავად მაღალი საბაზისო პარამეტრისა გასულ წელთან შედარებით, 7 იყო ძალიან კარგი, ანუ სექტემბერი იყო ძალიან დამაიმედებელი. არც ეს არ გვაძლევს საფუძველს, რომ უფრო სჯობს, რომ კონსერვატიულად დავიგეგმოთ და უკეთეს ციფრი ვაჩვენოთ, მაგრამ ანუ ამ დაგროვილი მოთხოვნის რეალიზაციის და იგივე ფისკალური სტიმულის ფარგლებში ჩვენ წელს გვექნება 10%-იანი ეკონომიკური ზრდა. თუმცა როგორც თქვენ აღნიშნეთ, იგივე მეორე კვარტლის გავლენა მომავალ წლის მეორე კვარტალში საბაზო ეფექტის გამო იქნება უარყოფითი, ხო? ანუ მომავალ წლის აქედან გამომდინარე ჩვენი შეფასება იქიდან, რომ ფისკალური კონსოლიდაცია იქნება მომავალ წელს, ჩვენ შევინარჩუნებთ გამკაცებულ მონეტარულ პოლიტიკას. ტურიზმი აღდგება, მაგრამ არ აღდგება 2019-ის დონეზე. რამდენია პროგნოზი 2019 წელთან შედარებით? 20-ში. ჩვენ გვაქვს, რომ 2022-ში აღდგება 70% იმისა, რაც იყო 2019-ში. ამ დაშვებებით ჩვენ გვაქვს 5%-იანი ეკონომიკური ზრდა. თუმცა როგორი იქნება ტურიზმი, თუნდაც ზამთრის ან პანდემიასთან დაკავშირებული მოვლენები როგორ განვითარდება, შესაბამისად ჩვენ გადავხედავთ ჩვენ პროგნოზებს. ჩვენ თავიდანაც აღნიშნეთ, რომ ეს პანდემია არის ყველაზე დიდი გაურკვევლობა და რა თქმა უნდა ეს გაურკვევლობა მერე ჩვენ პროგნოზებშიც გადმოდის. პირდაპირ შეგვიძლია თქვა, მოდით აი ყოველგვარი რაღაცა ისეთი ექსპერტული შეფასებები და ძალიან პროფესიონალური სიტყვების გამოყენებით. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ არ გვექნება ნორმალური ეპიდემიოლოგიური სიტუაცია, ზამთარში ჩვენ შეიძლება გქონდეს იმაზე ნაკლები შემოსავალი, ვიდრე გეგმავთ ტურიზმიდან. და შესაბამისად ეს ზეგავლენას მოახდენს როგორც ინფლაციაზე, როგორც კურსზე, ასევე ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელზე, რაც ყველას კეთილდღეობის მაჩვენებელია. ანუ ძალიან მარტივად უნდა ვთქვათ, რომ დღეს იმუნიზაციის დაბალი მაჩვენებელი არის დაბალი ეკონომიკური ზრდა იანვარში, თებერვალში, მარტში, რომ არაფერი არ ვთქვათ ჩვენი თანამოქალაქეების სიცოცხლეზე, რომელსაც ვკარგავთ. აი ხომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის პირდაპირი წრფივი დამოკიდებულება ერთმანეთს? კი ბატონო, კარგი შეფასება, უბრალოდ ეს ეროვნული ბაგის კომპეტენციას ცდილება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო არჩილ, დღეს ჩვენი სტუმარი იყო ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი, რომელთან ერთადაც ძალიან დეტალურად გავიარეთ ინფლაციის საკითხები. ეს იყო დღეს ბიზნეს პარტნიორი, ჩვენ გემშვიდობებით ორ შაბათამდე, მომავალ შეხვედრამდე.